მოგესალმებით ყველას, დღეს ვბრუნდები თამაშით, რომელიც საკმაოდ დიდი ხანი არ გადამიღია და გადავწყვიტე, რომ დღევანდელი ვიდეო ყოფილიყო ისეთი, რომლითაც ცოტა სხვა კუთხით შეგახედებთ და გაჩვენებთ ამ თამაშს. მოკლედ, რაში მდგომარეობს ჩვენი დღევანდელი ვიდეოს აზრი. როგორც მოგესალმებით, თითქმის ყველა თამაში, აბსოლუტურად ყველა თამაში არის რაღაც საიდუმლოებები, რომლებიც ესე ერთი შეხედვით მარტივად არ ჩანს რა, ხო და რა თქმა უნდა, Minecraft-იც არ არის განუნაკლისი. Და დღევანდელ ვიდეოში მინდა მოკლედ გაჩვენოთ ამ თამაშში არსებული საიდუმლოებები. Ну, რა თქმა უნდა, ყველას ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი არის. Და თუ კი ექნება, რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს გამოხმაურება და მოიწონეთ აქედანვე ამ ვიდეოს, გამოიწერთ ჩემს სახლს, აუცილებლად გადავიღებ კიდე შემდეგ მსგავს ეპიზოდს. ხო და ეხლა დავიწყოთ პრინციპში. Creative Mode-ში ვარ, ეხლა არ შემიძლია უბრალოდ ვიდეოს ესე არის საჭირო. ხო და როგორც შეამჩნევთ, მაქვს ძალიან ჩვეულებრივი ისეთი შეიდერები, რომელთაც რა ვიცი, იმდენად ყურადღება მაინც არ მიექცევა მოკლედ თამაშის გრაფიკას. აი ესეთ გრაფიკაზე რა, უბრალოდ რაღაც პატარ-პატარა დეტალები არის შეცვლილი აქ. ტალღები არის, ცოტა უკეთესად ჩანს ეს წყალი იქ, ფოთლების რხევა და მოკლედ რა, ისეთი რაღაც განსაკუთრებული შეიდერი არ არის. აი დავიწყოთ ახლა პრინციპში, გადმოვიტანოთ ესენი. ეს ინდიკატორის დასასპაუნებელი კვერცხი დაგჭირდება აუცილებლად. და ხო, ნუ მოგლეთ. გავაჩინოთ ახლა ვირი. შემდეგ სროხა ერთი. ერთი ქათამი. და რამდენიმე აი ესე გოჭიც დავამატოთ. და ახლა რა ვშებით? ეს ინდიკატორი ჩავსოთ აი ამათთან. აი ესე და როგორც ხედავთ, ეხა ისეთი არაფერი არ ხდება რა, ჩაულებრივად. ერთ გარემოცვაში არიან ესე მშვიდობიანად რა, მაგრამ ეხა რა ხდება? გადმოვიტანოთ აქედან ეს name tag-ი, მოდი ეს არ გვინდა. აი ეს გადმოვიტანოთ აი ესე. და გაჩვენებთ ეხა როგორ ხდება რა, მოკლედ ამ ინდიკატორის გიჟ ადამიანად გადაქცევა. დავწეროთ ამ სახელად ჯონი. არ ვიცი ეს საიდუმლოა ვინმე მიცი თუ არა. მოკლედ დავარქვათ ეხა სახელი აი ამ ინდიკატორს. ეს ჯონი დავარქვათ და ნახეთ. გაგიჟდა ტიპი იმენა. ცხოველების ხოცვა დაიწყა, არ დატოვებს იმენა. არანაირ ცხოველს არ დატოვებს აქ. და ყველაზე მაგარი რა არის ეხა აქ? ეს ცხოველები ხო დაჭეხა და გაანადგურა. ეხა მოდი დავითრიოთ ჩვენ რკინა, სად არის აქ რკინა? ბიჭო, იმდენი ხანია ეს თამაში, არ ვითამაშია რომ რავი ამერია ყველაფერი. აჰა. და მე მგონი გოლემის გასაჩენად გჭირდება ეს გოგრები, ხო? თუ არ მეშლება. დავაი, მოხოდოთ აბა გოლემი. აჰა, კი ბატონო. აი ერთმანეთს დაცხებენ ახლა, ნახეთ? ესეც კი უტევდა, ბიჭო, რა ზიანი მიაყენა, ნახეთ? რა უქნა საწალ გოლემს ნახეთ? ეს კი არის ახლა რკინის, მარა დაშალა იმენა კინაღამ ტიპი ნაწილებად. ხო, ნუ მოკლედ ეს არის ჯონი, ერთ-ერთი საიდუმლოება ამ თამაშის და საიდან არის ახლა ეს ჯონი გადმოტანილი? გიხილავთ ვიდეოს. აჰა, მოკლედ როგორც ახეთ, ერთ-ერთი საკმაოდ ცნობილი ფილმიდან არის ეს კადრი გადმოტანილი. ნუ კადრი რა, პერსონაჟი თვითონ ეს შეშლილი ადამიანის პერსონაჟი არის გადმოტანილი მაგ ფილმის ზუსტად მაგ მონაკვეთიდან. და ახლა გადავიდეთ შემდეგ საიდუმლოებაზე. მოკლედ გავაკეთე აი ესეთი ორი შემოგავებული ადგილი. და ახლა გჭირდება ივოუქერი, გჭირდება ერთი და ცხრები. სად არიან აბა? და გაჩვენებთ ახლა რა ხდება ამ ცხრებით. და ასევე ლურჯი საღებავი მინდა. აი ეს. მოდი ჯერ ცხრები დავასვამოთ აქ. აჰა. ჩადიქოთ. და შევღებოთ ახლა ესენი ლურჯად. აი ესე გადავღებოთ ლურჯად. და ერთი ინვოუქერი ჩავსოთ აი ამათას. ნახეთ ახლა რა ხდება. ეს ხარი გადააქცია ციტლად. ახლა ის გავძელეთ რა თქმა უნდა კიდე ამ გადაქცევას აი ნახეთ. ეს ის გადააქცია. არ მოეშვება, აი ამათ არ მოეშვება სანამ ყველა ცხარს არ გააწინებს. ზიანს არანაირად არ აყენებს, უბრალოდ ფერი შეუცვალა. აი, გოგო. ჰო.
ეგეთ შენი ბოლოც ვარ, ინახეთ. ეს ლურჯი ცხრები გადააქცია, ინახეთ. ციტელ ცხრებად. ეს იუოუქერი ეხა ამას ვერიტანს, თვითონ ამ ლურჯფერს ვერიტანს თუ რა თემა არის, ეგ არ ვიცი, მაგრამ გაჩვენებთ ეხლა ვიდეოს, საიდანაც არის გადმოტანილი ეს კონკრეტული სცენა რა. ხო, ნუ სულ ეგ იყო მოკლედ აი ამ ცხრების შეღების იდეა ამ თამაში და ეხლა მოდი დავამატოთ ეხლა თამაში ისევ ეს გადარეული ჯონი, აი ეს დავარქვათ სახელი და ამას არ ერთის, ხო, ნახეთ, ამას არ ერთის, დავა მოდი კარი გავუღოთ, გაიქცევა ეხლა დაცხებს ამათ, ნახეთ და ამ ადამიანს რატო არ ვიცის, ეგ არ ვიცი, მას ვერ გიტყვით, მაგრამ მე რო გადავიდი ეხა სურვაივალში, არ ვიცი ისე პრინციპში რა მოხდება, გადავიდით აბა. გაგიშდა ნახევარზე მეტი HP დამატვა, იმენა ერთი დარტყმით, ეს მომკლავს ეხა, თუ არ გავიკეცი კლავს ირგვლივ ყველას და ყველაფერს, იმენა, ნახეთ. აა ჩამოვიტოვე? კი, ჩამოვიდოვე, კაი, გადავიდეთ ისევ creative mode-ში, თორე ესე არ გამოვა ჩვენ დღევანდელი ვიდეო. კაი, ეხლა გადავიდეთ მესამე საიდუმლოებაზე. და ხო, ნუ ამ მესამე საიდუმლოებისთვის ეხლა ესეთი გამოქვაბული უნდა გავაკეთოთ ჩემთვის. გავიყვანოთ ეხლა, არც ისე დიდი გამოქვაბული არ არის საჭირო, მაგრამ აი ესე გავაკეთოთ, მოდი ჯერ ეს გამოქვაბული და გაჩვენებთ მოკლედ რა ხდება ეხა აქ. ესეც გავაკეთოთ. აი ესე. თქვენ კი იქამდე მოიწონეთ, მეგობრებო, აუცილებლად ეს ვიდეო. სანამ ეხა მე აქ რაღაცებს ჩალიჩობ, დალაიქეთ. და გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც არ აქვს ჯერ კიდევ გამოწერილი. აი მე მგონი ეს საკმარისი არის და ბარემ ამ ერთ კედელსაც აქ გავიყვანდა ეგ არის. და რატო ვაკეთებ ეხა ამას? ეს განათებები. ეგ არის, ხო, მე მგონი საკმარისია. აჰა, ერთი აქც გავაკეთოთ, ერთი აქც. უკეთესი გახდება გვექნება. მოკლედ, აქ უნდა დავასმოვნო ეხლა მე თუთი ყუშები და რომ არ გამიფრინდნენ, მაქინა გამომდინარე ესე გამოქვაბულში გავაკეთე რა. ეს თუთი ყუშის და სპაუნებელი და სად არის აბა ეს მუსიკების ის რა ქვია, ხუთი. აი აგერ. ეს დისკები, ხო, აი აქ. ყველაფერი აქ არის, ეგ არის ეგრევე. ივაგენი ყველაფერს აღულ. ეხა რა ხდება? ეს თუთი ყუშები დავასპაუნოთ აქ. და მოკლედ ეხა რომ მე მუსიკა ჩავრთო აქ, ეს თუთი ყუშები დაიწყებენ ცეკვას. და მოკლედ ამათი ეს მოძრაობა და ცეკვა და რაღაცები გადმოტანილი არის კიდე ერთ-ერთი მიმიდან რა, თუთი ყუშების მიმი არის სპეციალური და აი მაქიდან არის იდეა აღებული, ნახეთ. აი რომლებიც არ დაფრინავენ ხო, ისინი ნახეთ. აი მოდი შევცვალოთ ერთი წამით. ბიჭო, ნუ დაფრინავთ რა. ტვენი წაიღეს იმენა ტიპმა. აჰა, დაუპატარაოთ ეს ადგილი აქ. ნუ დაფრინავთ, ე. აი აჰა, წავიდნენ, წავიდნენ რა უკვე ხა. გადი. ეს დარჩა ხო? არა, ესე წავიდნენ, იმენა ყველა მიმატოვა. მალადეც იმენა ტიპებს. და რაღაცა სხვა მუსიკა ავიღოთ ეხა აქედან, მე მგონი ჯობია. ის რაღაც არ გაუსწორდათ. აჰა, წავიდა. ანცეკუნდნენ იმენა ტიპები, ნახეთ. აი, ქვემო ჩადით რა. გამოვაგდოთ ეხა ეს დისკიც და მოდი კიდე ერთი შევცვალოთ. არ ვიცი ეს იცოდით თუ არა, უნდა რავი დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად იმ მისტერ ეგებზე, ანუ საიდუმლოებებზე, რომლებიც იცოდით. კიდე დავასვაუნოთ რამდენიმე, თორე ტვინი წაიღეს იმენა, არ ჩერდებიან, აი ნახეთ როგორ ცეკვავენ. აი ხა გაჩვენებთ კადრებს, სადაც რეალურად არის აჩვენები ამ თუთი ყუშის ცეკვა. ვრუნდებით ისევ თამაში და ჩავედით ეხა ქვემოთ, პარემაი აქედანვე გავაგრძელებ ეხა
შემდეგ საიდუმლოებაზე გადასვლას. აი, გავამაგროთ, ჩავედით აბა. აი, სულ ბოლოში უნდა ჩავიდე რა. Именно в скерзе ჩავედი, ხო? კი. სულ ბოლოში ვარ. მინდა ის რომ ჩავტეხოთ, კი, კი, ჩამოვედი და გაჩვენებთ ახლა რას ვაკეთებ. აი, ესე. აა, შემდეგ საერთოდ უნდა დავდგა კი აღარ მასოს, ხო? აი, ესე. ერთი წავით, ესეც მოვტეხოთ. აჰა. და მოკლედ ამის თავზე ახლა უნდა გავაკეთო ერთი ფილა. ეს ფილა უნდა დავამაგრო. და სხვათა შორის ეს საიდუმლოება ნამდვილი არ მეგონა, მაგრამ გაჩვენებთ ახლა რა ხდება. დავამაგროთ ეს უნაგირი, დავჯდეთ. და ესე კედლებში გახედა შეიძლება რა, ამის დახმარებით, არა. წესდარიგით ახლა მე უფრო დიდ მონაკვეთს უნდა ვხედავდე, მე მგონი, ჩემი არჩეული ადგილის ბრალი არის ეს, თორე სანა ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი, იქამდე უფრო კარგად ჩანდა ყველაფერი რა. აი, მოდი ესე გავაკეთოთ. უფრო მეტი ქვა დავამაგროთ. ამ შემთხვევაში რა იქნება, აბა? ო, აი ესე უფრო მეტი ტერიტორია გამოჩნდა რა. ეხლა ამას ჩატვირთვა უნდა დაველოდოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ აშკარად ცუდი ადგილი ავირჩიე რა. ცოტა უფრო იქით რო გავსულიყავი დავუშვათ, უფრო მეტი რაღაც გამოჩნდებოდა. ხო, ну მოკლედ ამის დახმარებით აი ესე გოჭზე უნაგირის დამაგრებით შეიძლება რომ ესე კედლებში გავიხედოთ თამაში. ეგ არის. გადავიდეთ ახლა მორიგ საიდუმლოებაზე, რომელიც დიდი ალბათობით იქნება უკვე საფინალო. და ესე ჩვენი ბოლო საიდუმლოება დღევანდელი ვიდეოსთვის. მოკლედ შევიდეთ ახლა ამ ჩეჩში, გადმოვიდანოთ ეს მობები და დავესპაუნოთ. ერთი აქ იყოს, ერთი აქ იყოს. ერთი ცაკ იყოს, იმედია ესენი ერთმანეთს არ ერთსა, ხო? აი, გადმოვიდანოთ ეს ნეიტაგები და ერთს დავარქოთ ახლა. აა, Minecraft-ის დეველოპერის სახელი. Ну, პრინციპში ყველას ეს უნდა დავარქვათ და პირველი იქნება ეს ჩები. ავიღოთ ეს ჩები და დავაკრათ. აი, ამას ნახეთ. დაიწყო ფერების შეცვლა. ეს რა თქმა უნდა შეიძლება survival-ით რო გააკეთოთ, აი ესე, არ მხოლოდ creative mode-ში. ან hardcore-ში დაუშვათ ეს დააწეროთ სახელი და ჩაოლებროთ ესე შეიცვლის ფერებს რა. აი, შემდეგი რა გვინდა? შემდეგ გვინდა ეხა ჩენა groomy, აი ესე. ეხა ამითი რა ხდება? ამოტრიალდნენ ცხოველები. ამაზე ცადოთ აბა. კი, ნახეთ. ესეც ამობრუნდა. აი, ობობაზე არ მეგონა ნაღდად ეხა თუ ამობრუნდებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, ნებისმიერი სახის მობზე შეიძლება რომ გამოვიყენოთ ეს სახელი. აი, ეხა ბოლო საბოლო ერთი სახელი დარჩა კიდე. აა, რომელიც არის Dinner Bone-ი თუ არ ვცდები, ხო? ესე ჩავარდოთ. და დავაწეროთ. მე მგონი ესეა, თუ ერთად უნდა დავწეროთ სახელი, კი აღარ მოსულს. მაგრამ ვცადოთ. მოხდება? არა, ერთად უნდა დამეწერა მგონი. დავა თავიდან. უბრალოდ აქ ეს ერთი ხაზი გამოვტოვოთ. აჰა. მოდი აქა. ეს სამოვატრიალეთ. ეს სამოვატრიალოთ. აბა, ჯები დავარქოთ ახლა. აი, ისევ გადმობრუნდა, ნახეთ. მოკლედ ეს სახელები ეკუთვნის Minecraft-ის დეველოპერებს. ახლა დრო შევცვალოთ ჩოგია ჩვენ. აი, ეს ხო, ну მოკლედ ეს სახელები ეკუთვნის Minecraft-ის დეველოპერებს. და უბრალოდ აი ესე გასართობად დაამატეს ეს რაღაც პატარა ესეთი უნიშნულო საიდუმლოები რა. ხო, და რავი, ვინც hardcore თამაშობ დაუშვათ Minecraft-ში, რომ დაარქვათ ეს ჯები და რაღაცეები და რომ ამოატრიალოთ უბრალოდ ეს მოვები, არ ვიცი როგორ იმუშავებს. Ну, ამოტრიალდება, მაგრამ ისევ შეგიტევთ ეს კრიპერები. თუ რა სიზამენ, არ ვიცი, ამიტომ მოდი ახლა შევცვალოთ ეს. სულაზე გადავიდეთ და ნახტაბა თუ კი აფეთქდება. მოდი ახლა. აფეთქდა. ეგ არის რა, მუშაობ შეულებრივად. Ну, იგივენაირი ძალები აქვს ზუსტად იგივე შესაძლებლობებით რჩებიან ეს ცხოველები. უბრალოდ ამ ფერებს შეიცვლიან, ან ესე თავდაყირად არჩებიან. მოკლედ აქედან დაგემშვიდობებით უკვე მეგობრებო, იმედი მოს რომ მოგეწონოთ ჩემს მიერ გადაღებული დღევანდელი Minecraft-ის ვიდეო. და თუ ასე არის, აუცილებლად მოიწონეთ. აა, მაინტერესებს რამდენი Minecraft-ის მოთამაშე უყურებს ჩემს ვიდეოებს, ამიტომ ეგეც დამიწერეთ კომენტარებში.
და ლაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად თუ გიგინდათ რომ გადავიღო შემდეგი ნაწილი მსგავსი ვიდეო რა თქმა უნდა Minecraft-ზე ასევე გამოიწერეთ ჩემი არქივისაც არ აქვს გამოწერილი ჩემი სახელის ქვემოთ თუ კი არის ციხელი subscribe-ის ღილაკი მაგას დააჭირეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკები და ხო დამიწერეთ აუცილებლად რომელი საიდუმლოება იცოდით ამ თამაშიდან ამ ვიდეოდან ფასოროდ რომლებიც გაჩვენეთ ახლა მე თქვენ დღევანდელ ვიდეოში მოკლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე